იქნება ახლა ჩემი საუზმეები და ეს პიპრიპიპრიპუ დილომშვიდობის მეგობრებო გამარჯობ სანამ მაგას დავლევ მეთქი ჯერ თქვენ უნდა დაგელაპარაკოთ სანამ მაგას დავლევ იმ დრო ამის მერე კბილები და ტუჩები მექნება მწვანე. ხენ დღეს უნდა წაგიყვანოთ ზღვაზე. გოგოებთან ერთად მიდიო. ხენ თუ არ იცოდით, გეტებორგში არის ზღვა და ჩვენ გვაქვს რამოდენიმე პლაჟის ვარიანტი რა, ანუ თუ რაც არის რა. იმირა გავს ახლა დილიდან. ჩემი საშა მირა გავს უიჭველი. ხა. მიამიო მეგობრებო, ჩვენ გეტებორგში გვაქვს პლაჟები. ისეთი პლაჟი ბათუმში რო პლაჟია, ეგეთი არ არის, აქ მოკლედ ყველაფერს გაჩვენებ. ჩვენთან გაქანებული ზაფხულია, როგორც იქნა, ანუ აგვისტოში როგორც იქნა გვეღირსა ამინდი. ვიხარია ასე ყველას და მეც ვცდილობ რომ გარეთ ვიყო ხოლმე რა ხშირად. იმიტომ რომ მე შვედეთში სულ სიბნელე იქნება, სულ ვაფშე სულ სიბნელე. ხოდა ჩვენ მე თქვენ უნდა წაგიყვანოთ დღეს მაგ პლაჟზე გოგოშკებთან ერთად. თქვენ თუ ჩამოდიხართ გეტებორგში ზაფხულში, აუცილებლად წადით ამ ადგილას. მაგ პლაჟს ქვია სალთჰოლმენი. ხოდა წამოდი ხა. ოღონ ჯერ საჭმელი დავჭამო და ეგ დავლიო. You're beautiful. ჩვენ მიდივართ საჭმელი საჭმელად. უნდა ჭამოთ საჭმელი. გემრიელი საჭმელი, უნდა ჭამოთ. ო, it's our tram. მოვიდი მეგობრებო, იმი ძალიან ცხელა დღეს. ხო და სახში მოვედი, შხაპი მიიღე, ახლა საშიშველდები უნდა ჭამო საჭმელი. ისევ ცოტა საჭმელი. ის რა ქვია, რა უნდა მეთქვა? აა, სადაც ვიყავით იმ პლაჟზე, სალთჰოლმენის პლაჟი. პლაჟიც არ არის, ხო ნახე ის ქვები ყველგან, ანუ ეგ ძალიან ისეთი შვედური პონტია რა. ხო და უცებ წამოვედით იქიდან, რამდენი საათი ვიყავით? 2 საათი მაქსიმუმ. და წამოვედით, იმიტომ კი არა რომ მზე იყო და არ მინდა და იქ დარჩენა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი იყო. ხალხი იყო, აი ყველგან. ნამეტანი ხმაური იყო ჯერ ერთი, ნამეტანი რა ვიცი, ყველაფერი too much იყო რა. და წამოვედით ჩვენ იქიდან. ეგ სალთჰოლმენი ძალიან მომწონს მე, მაგრამ დღეს არ მომეწონა, იმიტომ რომ ბევრი ხალხი იყო. თავს ვცდილობ რომ ცოტა მეტი ვიყო გარეთ, იმიტომ რომ ხნო აგვისტო და всё. და მე შვედეთში იქნება სიბნელე, სიცივე, წვიმა. მეგობრებო, იცით, მე რაღაც ალერგია მაქვს. აი აქ ხელზე. არ ვიცი, ჩანს თუ არა. იცა? რაღაც ეხლა ნაკლებია. ძალიან ხო ხედავ? მე მგონი ალერგია მაქვს მიწის ხელზე. მე მგონი, ზუსტად არ ვიცი. ცოტას ახლა დავისვენებ და მე ცოტა ხანში სადაც 2 საათში ახლა არის 6 საათს რუისკენ მე წავალ ალბათ ჯიმში და ალბათ კი არის წავალ ჯიმში მე წავალ ჯიმში და მე თქვენ გაჩვენებ ჩემს ჯიმს როგორ არის რანაირად არის სად რა არის იქნება და საინტერესო იყოს თქვენთვის რომ ნახოთ როგორი ჯიმი არის შვედეთში გეტებორგში გაცოკე ახლა არის 10-ის 10 წუთი აი, აქ არის ჩემი ჯიმი. ჯიმი.
Calebis gamosasvleli otakhi ak aris ujrebi lokerebi iketeba ra da sio dagedilia miajerda gaixsneba ak sajero otakhi da kide lokerebi ano sakmaris lokerebi ara qualgan spirti qualgan saertsot stretching cool down and cardio warm up. Ano ეს ჯიმი რითარი მაგარი ჯერ გირსით ძალიან იაფი 199 კრონას ვიხდი თვეში მაგ ჯიმში და ეს ჯიმი რათა იმით არის მაგარი რომ ღი არის 24 საათი და ნებისმიერ დროს მოდიხარ ახო ნახეთ ამ თითის ანაბეჭდით შემოვედი მოჩემე. რა პრობლემა აქვს ეგრე? ცეხა შუქი აინთება მე მგონი. და უი და მთავარს ეს არის რეცეპშენი. რას მთავარი დამომიწყო მეგობრებო. ჩვენი ჯგუფური ვარჯიშები ტარდება აი აქ. რა არის? Locherebi, ak pesas mai shigle do to. Receptionist, spirti. Akrase viqideba, akrase viqideba. Rotsa receptioni ghia aris anu shua dges, chven shemodivart kholme am karebidan, tavisi tireba, tavisi tiketeba da rotsa var chven martoebi, kho anu receptioni rots arari. Chuan, შემოვდივართ ჯიმში და გავდივართ აქედან. ანუ მე როგორ შემოვედი რა თითის ანაბეჭდით. Და ეს უნდა გავედი ახლა მე გარეთ, ხო? თითი აღარ უნდა მივადო რა უკვე. მომიგონია უკვე. მომისეთ შეგრძნება მაქრო რაღაცა დამოვიწყო.